მოგესალმებით, ეს არის ახალი სამზე სტუდიაში თქვენთვის სამთა სანიკიძე მუშაობს. ახსრულებას ხნის ცნობილი ხდება, რომ ქართუ ჯგუფზე ახსრულების ეროვნული ბიუროს ახალი გადაწყვეტილება მიღებული ცოტა ხნის წინ ბიურომ ქართუ ჯგუფისა და პროგრეს ბანკის აქციების იძულებითი მართვის რეჟიმში გადაყვანაზე სასამართლოს მიმართა. განცხადებაში წერია, რომ იძულებითი მართვა გულისხმობს ახსრულებას დაქვემდებარებული ქონების მმართველის დანიშვნას. ასევე მითითებულია, რომ იძულებითი მართვის შედეგად მიღებული თანხით კრედიტორი ეტაპობრივად დაკმაყოფილდება. გამოშვების მსროლობისას ჩვენი ეკონომიკური მიმომხილველი რეზო საყევარიშვილი შემოგვიერთდება სტუდიაში და განგვიმართება რა გადაწყვეტილებით მიმართა ახსრულების ეროვნულმა ბიურომ სასამართლოს და რას ნიშნავს იძულებითი მართვის რეჟიმში გადაყვანა. მანამდე კი დღის სხვა მთავარი თემები ლილოში ქლორის გაჟონვის ფაქტზე კიდევ ერთ ადამიანს აკავებენ. აყვანილია კომპანია სენტიმელ GMG-ის წარმომადგენელი გოჩა ყულეჭიშვილი. მას იმ ავზის უსაფრთხოების დაცვა ევალებოდა, საიდანაც ქლორმა გაჟონა. გარემოსთვის საშიში ნივთიერებისადმი მოპყრობის წესების დარღვევა, რამაც ადამიანის სიცოცხლის მოსპობა გამოიწვია. ამ მუხლით დაუყენებენ ყულეჭიშვილს ბრალდებას. ლილოში მომხდარ ფაქტზე ერთი კვირის წინ უკვე დააკავეს შეპესე კრისტალის ხელმძღვანელი ლევან დაუთაშვილი, რომელსაც ასევე უსაფრთხოების წესების დარღვევის გამოედავებიან. ლილოში კერძო საწარმოს აბზიდან ქლორმა 3 ივლისს გაჟონა. შედეგად 80-მდე ადამიანი მოიწამლა. და დღეს ცნობილი ხდება, რომ ქლორით ყველაზე მეტად დაზარალებული 18 წლის ახალგაზრდა გარდაიცვალა. ლაშანა რიმანიძე ერთ-ერთი იყო 80-მდე მოწამულ შორის. ახალგაზრდა ერთი კვირის წინ ლილოს დასახლებიდან ინგოროყვას სახელობის კლინიკის რეანიმაციაში კომატოზურ მდგომარეობაში გადაიყვანეს. ექიმები ამბობენ, რომ პაციენტს ქრონიკული ასთმა ჰქონდა და ამ ფონზე ინტოქსიკაცია კიდევ უფრო გამწვავდა. მთელი ამ პერიოდის განმავლობაში სამი რიცხვიდან გუშინგლამდე პაციენტი იმყოფებოდა რეანიმაციულ განყოფილებაში. იყო მართვის სუნთქვაზე და პირველი თვითებიდან იყო ტვინის ღრმა დაზიანების სიმპტომატიკა, კომა, გაზგოშკალით სამკულა, ონქრივი მიდრიაზი, ატონია, რეფლექსი. დინამიკაში ტარდებოდა ელექტროენცეფალოგრაფიული მონიტორინგი, უტარდებოდა აქტიური ინტენსიური თერაპია, მაგრამ სამწუხაროდ მდგომარეობის ასე ვთქვათ, გემოდინამიკის სტაბილიზაცია, ვენტილაციის სტაბილიზაცია კი მოხერხდა, მაგრამ ტვინის მდგომარეობის გაუმჯობესება არ მოხდა და გუშინ საღამოს მზარდი პოტენციის ფონზე განვითარდა გულის გაჩერება და დაფიქსირდა სიკვდილი. ეპიდემია თურქეთში, ანტალიაში ინფექცია გავრცელდა. თურქული მედია ავრცელებს ცნობას, რომ არიან დაინფიცირებულები, მათ კანზე გამონაყარი აღენიშნებათ. ამ დროისათვის საავადმყოფოებში 17 რუსი ბავშვია გადაყვანილი. ეპიდემია ასევე მძვინვარებს სასტუმროებშიც, რის გამოც იქ თანამშრომლები სადეზინფექციო სამუშაოებს ატარებენ. წინასწარი ინფორმაციით დაავადება განსაკუთრებით მოზარდებისა და სუსტი იმუნიტეტის მქონე ადამიანებისთვისაა საშიში. მეცხრე არხი უკვე დაუკავშირდა საგარეო საქმეთა სამინისტროს. უწყებაში ამბობენ, რომ ინფორმაცია ყოველწვით სახლდება, თუმცა ამ დროის მონაცემებით დაინფიცირებულებს შორის საქართველოს მოქალაქეები არ არიან. ამ დროისთვის არსებული ინფორმაციით ჩვენები არ არიან. შეიძლება ვთქვათ, მერე ინფორმაცია ანუ განახლდეს და შესაბამისად, მაგრამ ამ დროისთვის რა ინფორმაცია დაეხავოს, ჯერჯერობით ჩვენებზე არ არიან ფერჩენს. განათლების სამინისტროში საკადრო ცვლილებებია. ცნობილი ხდება ხატია დეკანოიძის ახალი გუნდის შემადგენლობა. მინისტრის მოადგილეები იქნებიან შოთა ნიჟარაძე, გიორგი ჩახნაშვილი, ირინე ქურდაძე და ნოდარ სურგულაძე. სამინისტროს ადმინისტრაციას ლევან ქებურია ხელმძღვანელებს. ეკონომიკურ დეპარტამენტს კი გიორგი ნაცვლიშვილი ჩაიბარებს. ახალი ხელმძღვანელი ჰყავს სამართლებრივი უზრუნველყოფის დეპარტამენტსაც. ის ელგუჯა მაკალათიას ჩააბარეს. საერთაშორისო ურთიერთობის დეპარტამენტის უფროსი კი ნატო ჯავახიშვილი გახდა. ქართული ოცნების სპორტის თემატური ჯგუფი საგანგებო განცხადებას ავრცელებს. წერილის ავტორები რეგიონებში შექმნილ სიტუაციას აპროტესტებენ. ხელისუფლებამ მოახდინა სპორტისა და სპორტსმენთა პოლიტიზაცია და ისინი არასპორტული მიღწევების, არამედ მისდამი მურჩილების მიხედვით დახო, რაც დაუშვებელია. ნათქვამია განცხადებაში, რომელსაც სპორტული საზოგადოებაც უერთდება. მიმართვას ხელს აწერენ ოლიმპიური, მსოფლიოსა და ევროპის ჩემპიონები, ასევე სხვა ცნობილი 180-მდე სპორტსმენი. განცხადება საერთაშორისო სპორტულ ორგანიზაციებს გადაეგზავნებათ. ხელისუფლებამ ქვეყანაში მოახდინა სპორტისა და სპორტსმენთა პოლიტიზაცია და სპორტსმენები დახო არასპორტული მიღწევების,
არამედ მისდამი მორჩილების მიხედვით. ყოველივე ეს ქვეყანაში სპორტისა და სპორტსმენების ღირსების შელახვას იწვევს. სპორტი უნდა იყოს არაპოლიტიზირებული. სპორტსმენებს უნდა ჰქონდეთ მიეცეთ თავისუფლება, თავი არჩევნების გაკეთების საშუალება და უფლება უნდა ჰქონდეთ, რომ კონსტიტუციური მინიჭებული უფლების გამოყენების უფლება უნდა ჰქონდეთ, რომ თუ რაღაც არ მოწონს, უნდა შეადოს დაფიქსირება თავისი აზრით. ოლიმპიურ ჩემპიონებს იმონებენ, ვიღაც ვიღაცები ემუქრებიან. ასე რომ აი ესა ჩვენი პროტესტია, სა ჩვეულებრივი ნებისმიერმა ადამიანმა ეს პროტესტი უნდა გამოხატოს. ჩვენთვის ძალიან მტკივნეულია, რომ ჩვენი სპორტსმენები ჩდებიან იგივე ზონდერ ბრიგადებში, იგივე ის გამოჩენილი ადამიანები, რომლებიც მართლა რეალურად უყურებს ამ მოვლენას, რასაც ქვია ქართული ოცნება, ამათ მიმართ ხდება ზეწოლა და აგრესია. ქართულ ხალხზეა დამოკიდებული ივლის თუ არა საქართველოს ევროპული გზით, აცხადებს ევროკომისარი შტეფან ფულეის ცოტა ხნის წინ ბათუმში მიმდინარე კონფერენციაზე სიტყვით გამოვიდა. თქვა, რომ მნიშვნელოვანია დემოკრატიული ინსტიტუტების განვითარება, პოზიტიური ნაბიჯია ეგრეთ წოდებული მასტკერის დანერგვაც, რომელიც საკაბელო მაუწყებლებს ყველა არხის ჩართვას ავალდებულებს. გამოსვლის დროს ევროკომისარი საარჩევნო კოდექსში შეტანილ ცვლილებებსაც შეეხო. მთავარია ეს ცვლილებები იყოს გარანტი, რომ არჩევნები სამართლიანად ჩატარდება, განაცხადა ფულემ. Would be here if we did not share a core set of რაჭა ეხება საქართველოს ოქტომბრის არჩევნებს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი არჩევნები უნდა იყოს თავისუფალი და სამართლიანი და თავიდან უნდა ავიცილოთ პოლარიზებული პოლიტიკა ამ არჩევნებზე კანონის უზენაესობა ადამიანის უფლებები და ფუნდამენტური თავისუფლებები უნდა იქნეს დაცული The Eastern Partnership 3 years ago შტეფან ფულეს გამოსვლამდე კონფერენციის სტუმრებს მიხელ სააკაშვილმა მიმართა, თუმცა ჩვენ სანამ ამ თემაზე განვაგრძობთ საუბარს, ახლა უკვე სტუდიაში რეზო საყევარიშვილი, ჩვენი ეკონომიკური მიმომხილველი შემოგვიერთება, რომელიც განგვიმარტავს, რა გადაწყვეტილებით მიმართა ახსრულების ეროვნულმა ბიურომ ცოტა ხნის წინ სასამართლოს. რეზო, უფრო კონკრეტულად, რას ნიშნავს ქართუ ბანკისა და პროგრეს ბანკის აქციების იძულებითი მართვის რეჟიმში გადაყვანა? მოგესალმებით, თუმცა ჩვენ ყველანი ველოდით იმას, რომ ბუშინ მაშემდეგ რაც ამოიწურა აუქციონისვლა და მიმართავდა ალბათ ხელისუფლება ტრადიციულ გზას მოხდებოდა ან ხელახალი აუქციონის გამოცხადება, ან მოხდებოდა ქონების იძულებით სახელმწიფო საკუთრებაში მიმართვა. როგორც ერთ, ასევე მეორე შემთხვევაში ივანიშვილის ადვოკატებმა განაცხადეს, რომ ისინი მზად იყვნენ დაეწყოთ საერთაშორისო სამართლებრივი პროცედურები იმისთვის, რომ საკუთარი აქციონერების უფლებები დაეცვათ. დღეს მივიღეთ სრულიად განსხვავებული ვითარება, კერძოდ, როდესაც ახსრულების ბიურომ სახელმწიფო აუდიტის სამსახურის წარდგინებით დაიწყო სულ სხვა ტიპის იძულები ახსრულების პროცედურის წარმოება. ეს არის იძულებითი მართვის პროცედურა, რომელიც გულისხმობს იმას, რომ წარდგინების შედეგად დაინიშნება დროებითი მმართველი, განსაკუთრებული მმართველი, შესაბამისი უფლებამოსილებებით აღჭურვილი, რომელიც მოახდენს ამ აქტივების მართვას და მართვის პერიოდში მობილიზებული შემოსავლებით უნდა მოახდინოს იმ დაკისრებული ჯარიმების გასტუმრება, რაც დაკისრებული აქვს ამ აქტივებს. გასაგები, ასეთ შემთხვევაში რა ბერკეტები რჩებათ აქციების უცხოელი მფლობელების ადვოკატებს, რომ დაიცვან ამ შემთხვევაში საკუთარი ქონება? ისინი ამბობდნენ, რომ დაიწყებოდა საერთაშორისო სამართლებრივი დაბა. შეცვლის თუ არა ახსრულების ეროვნული ბიუროს დღევანდელი გადაწყვეტილება ამ მიმართულებით რაიმეს? მარსებითად, ამ დროისთვის მოქმედ აქციონერებს არ გამოუთქვათ პრეტენზია იმ მენეჯმენტის მიმართ, რომელიც ქართუ ბანკში, პროგრეს ბანკში და სხვა ქართუ ჯგუფში იყვნენ წარმოდგენილები. ანუ რეალურად ისინი სრულად ენდობოდნენ იმ მენეჯმენტს, რომელიც მართავდა ამ აქტივებს. დღეს უკვე ვიდგებით სულ სხვა ვითარების წინაშე, როდესაც ახსრულების ბიურო სახელმწიფო აუდიტის სამსახურის წარდგინებით და სასამართლოს გადაწყვეტილებით აყენებს საკითხს, რომ შევიდეს სულ სხვა მმართველი, ანუ სულ სხვა ადამიანი, სულ სხვა ერთეული, რომელიც მართვას ახდენს არა ბიზნესის მომგებიანობის უზრუნველსაყოფად, როგორც ეს ხდება კომერციული ბანკის ან ქართუ ჯგუფის შემთხვევაში, არამედ იმ ვალების გასასტუმრებლად, რომელიც დაკისრებულია ამ ჯგუფებს ბიზნეს ივანიშვილის წინააღმდეგ მიმართული ცნობილი გადაწყვეტილებების შედეგად. რეალურად აბსოლუტურად იცვლება სტრუქტურა, თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ჩანაწერით კანონში ნათქვამია, რომ დროებითი მმართველი სარგებლობს მესაკუთრის ყველა უფლებით, იმის მიუხედავად, რომ მოვალის საკუთრებაში რჩება ქონება, ის რეალურად იქნება ერთპიროვნული მმართველი, რომელიც თავისი შეხედულა მიცემებს განკარგავს იმას, თუ როგორ უნდა განაგრძელონ საქმიანობა ბიზნესის ამერთეულებმა, მხოლოდ იმისთვის, რომ უზრუნველყონ იმ ჯარიმების გადახდა, რომელიც ივანიშვილს აქვს დაკისრებული. კანონის მიხედვით, დროებითი მმართველმა მას შემდეგ უნდა შეწყვიტოს თავის საქმიანობა, როდესაც დაკისრებულ ვალებს გაისტუმრებს, თუმცა რა გზით, რა ვადებით და რა მექანიზმებით მოხდება ამის უზრუნველყოფა მხოლოდ იმ შემთხვევაში, მხოლოდ მას შემდეგ გახდება ცნობილი, რაც სასამართლო გადაწყვეტილებით დროებითი მმართველი უკვე დანიშნული. ანუ დღევანდელი მენეჯმენტი, ვინც მართავს, ის იქნება გადაყენებული? დღევანდელი მენეჯმენტი იქნება გადაყენებული, ვინაიდან დროებითი მმართველი ეს იქნება სასამართლოს მიერ
მიერ დანიშნული უფლებამოსილი პირი, რომელმაც საკუთარი შეხედულებისავე უნდა მართოს ბიზნესი იმისთვის, რომ უზრუნველყოს დაკისრებული 75 მილიონიანი ჯარიმების გადახდა. და ბოლო შეკითხვა, შენი აზრით, რა შეიძლება და გამხდარიყო მიზეზი იმისა, რომ გადაწყვეტილება ასე არსებითად შეიცვალა? ჩვენ ველოდებოდით, რომ ხელმეორე აუქციონი გამოცხადებოდა ან სახელმწიფო საკუთრებაში გადადიოდა. რატომ მიმართავს ახსრულების ეროვნული ბიურო სრულიად ახალი გადაწყვეტილებით სასამართლოს? პრინციპში ეს მექანიზმი კანონმდებლობაში ჩადებულია, უბრალოდ მე არ გამიგია, შესაძლოა იყო, მაგრამ მე არ გამიგია, რომ ეს გზა ყოფილიყო გამოყენებული იძულებითი ახსრულების მექანიზმად, რომელიმე წინა შემთხვევაში, უბრალოდ ივანიშვილის უბრალოდ ქართუ ბანკის ამჟამინდელი აქციონების მხრიდან კვეთრად იყო ნათქვამი ის, რომ სახელმწიფოს საკუთრებაში ქონების მიქცევის ან მისი სხვა ინვესტორის სასარგებლოდ გაყიდვის შემთხვევაში ისინი საერთაშორისო პროცედურებს იწყებენ. ეს მექანიზმი, რომელიც დღეს ამოქმედდა, ამასთან მიმართებაში არც დაცვის მხარეს და სახელმწიფო მხარეს ჯერ კონკრეტული საკუთარი სამოქმედო გეგმა არ გამოუყარავს. მაინც მეჩვენება, რომ ეს შეიძლება უფრო დროის მოგების მექანიზმი იყოს, საიმისოდ, რომ ეს პროცესი არ წავიდეს იმ საერთაშორისო, ასე ვთქვათ, სასამართლოების ჩარჩოებში, რომელიც უკვე გაცხადებული იყო, მზაობა ამის უკვე გამოთქმული იყო. ნახოთ რა მოხდება, ძალიან საინტერესო რაპოზიციას დაეკავებს დაცვის მხარე. გასაგებად, ძალიან დიდი მადლობა რეზო საყევარიშვილი, ჩვენი ეკონომიკური მიმომხილველი, საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ჩვენ ამ თემას უფრო ვრცლად ჩვენ შემდეგ გამოშვებაში 18 საათზეც მიმობრუნდებით. მანამდე კი დღის სხვა მთავარი თემები. აუდიენცია გაიმართა შტეფან ფულესა და ბიძინა ივანიშვილს შორის. შტეფან ფულე კარგად ფლობს ინფორმაციას საქართველოში მიმდინარე პროცესებზე, განაცხადა ამ შეხვედრის შემდეგ კოალიცია ქართული ოცნების ლიდერმა. თავად ევროკომისარს კი მედიისთვის კომენტარი არ გაუკეთებია. ცნობილი არის, რომ ეს შეხვედრა გაიმართა ვახშმის ფორმატში და ის 2 საათზე მეტხანს გრძელდებოდა. მოგვიანებით ივანიშვილი ევროპის სახალხო პარტიის პრეზიდენტ მარტინესისა და მიხელ სააკაშვილის შეხვედრასაც გამოეხმაურა. მარტინესი სააკაშვილის ტყუილების ტყვეობაშია, თუმცა შევეცდებით, რომ ჩვენ მას რეალობა დავანახოთ, განაცხადა ქართული ოცნების ლიდერმა. შეხვედრა იყო ძალიან საინტერესო, ძალიან კარგად ფლობს სიტუაციას საქართველოში და ჩემი აზრით არის ძალიან პრინციპული პოლიტიკოსი. და ჩემი აზრით მას შეუძლია ძალიან ბევრი სასიკეთო პოზიცია დაიჭიროს ჩვენი ქვეყნისათვის, პრინციპული პოზიცია. მე ვფიქრობ, რომ მარტინესია ტყუილობაში სააკაშვილის ტყუილების და სიცრუის ჩვენ ამაზე ვმუშაობთ და ვიმუშავთ მომავალს და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ მას რეალობას გავაცნოთ მასაც. ამას შეძლებთ, ეს ჩემი დიდი სურვილია და ჩვენ ამაზე ვმუშაობთ სერიოზულად. მე შეგახსენებთ, რომ ამ წუთებში შტეფან ფულე უკვე ბათუმში მიმდინარე საერთაშორისო კონფერენციაზე იმყოფება, სადაც ცოტა ხნის წინ სტუმრებს მიხელ სააკაშვილმა მიმართა. პრეზიდენტმა საქართველო გერმანიაზე, საფრანგეთსა და რუსეთზე უფრო უსაფრთხო ქვეყნად მოიხსენია. იუსტიციის სახლი კი სწრაფი და ეფექტური მუშაობისთვის შეაქო. საქართველოს ევროპული გზა, ევროკავშირი და მისი ევროპელი მეზობლები, ასე ჰქვია საერთაშორისო კონფერენციას, რომელიც ბათუმში დღეს დილით გაიხსნა. ღონისძიებაზე დასესწრებად ბათუმში სტუმრები ევროკავშირიდან და ევროპარლამენტიდან ჩავიდნენ. კონფერენციაზე იმყოფება მოლდოვის პრემიერი. But I think it was a also great thing for other. საქართველო უნდა გახდეს თანამედროვე ევროპული ქვეყანა ევროპული არჩევანით. ამისტრაფებაზე ჩვენი მიღწევებიც მეტყველებს. ადრე ჩვენ ვიყავით ერთ-ერთი ყველაზე კრიმინალური, კორუმპირებული და სასოწარკვეთილი სახელმწიფო სოფლიოში. თუმცა ამის დამარცხება ამ წლებში შევძელით. როდესაც საუბარია ისეთ პატარა ქვეყანაზე, როგორიც საქართველოა, ეს მახასიათებლები ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ უამრავი კვლევა ვიცით, რომლის მიხედვითაც ადრე საქართველო კრიმინალურ ქვეყნად სახელდება. დღეს კი კვლევები აჩვენებს, რომ საქართველო მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე უსაფრთხო ქვეყანაა. ჩვენი ბაღათურია საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობას მიიღებს. ქართული დასის ლიდერი საკუთარი გაერთიანებიდან საბურთალოს რაიონში მაჟორიტარად იყრის კენჭს. პოლიტსაბჭოსას გადაწყვეტილება ჟურნალისტებს დღეს ქართული დასის რეგიონალურმა კოორდინატორმა გააცნო. ბაღათურიას გუნდი მაჟორიტარ კანდიდატებს ყველა საარჩევნო ოლქში წარადგენს, თუმცა ოპოზიციურ ძალებთან შეთანხმებასაც არ გამორიცხავს. 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებში პოლიტიკური გაერთიანება ახალი სახელით წარდგება და მას ჯონდი ბაღათურია ქართული დასი დაერქმება. შემიძლია გაგაცნოთ პოლიტსაბჭოს გადაწყვეტილება, რომ 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებში საბურთალოს მაჟორიტარი დეპუტატი იქნება პოლიტიკური გაერთიანება ქართული დასის ლიდერი ბატონი ჯონდი ბაღათურია. მინდა გითხრათ, რომ პარტია უკვე ჩამოყალიბდა აჭარაში, სამეგრელოში და ასევე იმერეთის რამდენიმე საარჩევნო ოლქში მაჟორიტარობის კანდიდატებთან დაკავშირებით. პარტია მზად არის მიიღოს ქართულმა დასმა მონაწილეობა. თუმცა ვიმეორებ, ჩვენ ვცდილობთ და გვაქვს წარმატებები ამ მიმართულების მოლაპარაკებებში, რომ შეიქმნას ერთი დიდი ოპოზიციური გაერთიანება.
სადაილდო რეცეფშების წინააღმდეგ ბრძოლა გრძელდება. მაესტროს კუთვნილი 8000 თეფში ახლაც საბაჟოზეა გაჩერებული. უკვე მეორე დღეა მაესტროს წარმომადგენლებს არც აბუთებს და არც მათ კუთვნილ საქონელს არ აძლევენ. ტელეკომპანიის თანამშრომლების განმარტებით საბაჟოზე მათი საქონლის შეტანამ თანამშრომლებში დაბნეულობა გამოიწვია. თავად მებაჟეები კი საქონლის შეფერხების მიზეზად საბუთების უზუსტობას ასახელებენ. შეგახსენებთ, რომ ცოტა ხნის წინ ტელეკომპანია მაესტრომ ახალი კამპანია დაიწყო. მაესტრო ყველა ოჯახში ამ აქციის ფარგლებში ტელევიზიის ხელმძღვანელობა სატანიტური თეფშების დაყენებას მთელი ქვეყნის მასშტაბით გეგმავს. მოვიდა ერთ-ერთი მაგათი უშუალო ხელმძღვანელი და მეუბნება, რომ საბუთები კამერალურ შემოწმებას გადის. მე თქვი, რამდენი ხანია რომ გადის ეს საბუთები კამერალურ შემოწმებას? ხო თავისი საზღვარი აქვს მაგას, რომ აი შემოწმეს ეს საბუთები და კი ბატონო, დავარეგისტრირო, დეკლარაცია შევასო და გავაფორმო. მაგრამ არა, ჩემი გუშინდელი ჩემი საბუთების ჩაბარების შემდეგ დაახლოებით 150 დეკლარაცია გაფორმდა. და ჩემი საბუთები ჯერ ისევ გაურკვეველ სიტუაციაში. როდესაც ტექნიკური პრობლემა შეიძლება, მაშინ ჩვენის პროცესი. ნუ დოკუმენტებში იყო რაღაც უზუსტობები, ჩვენ ამას გავარკვევდა და უმოკლეს ვადაში შევატყობინა წარმომადგენლებს. სახალხო დამცველი მედია საშუალებებს მიმართავს გიორგი ტუღუში ჟურნალისტებს პროფესიული სტანდარტებისა და ეთიკის ნორმების დაცვისკენ მოუწოდებს. საგანგებო განცხადების მიზეზი ის ვიდეო ჩანაწერებია, სადაც ჩანს, როგორ უშლის ზოგიერთი მედია ჯგუფი კოლეგებს მუშაობაში ხელს. ნაცნობი ომბუდსმენის მიმართვიდან. აუცილებლად მიმაჩნია ინფორმაციის მოპოვების, რომ ჟურნალისტებმა დაიცვან ეთიკის ნორმები და პროფესიული სტანდარტები. სამართლიანობისა და პატივისცემის დაცვით მოეპყრონ ყველა ფიზიკურ და იურიდიულ პირს. მიუღებლად მიმაჩნია სხვა საინფორმაციო სააგენტოებისა თუ მედია საშუალების წარმო მადგენელთათვის შეურაცხყოფის მიყენება და მათთვის პროფესიული საქმიანობის განხორციელების დროს დაბრკოლებების შექმნა. მოუწოდებ ყველა მედია საშუალებას, თავი შეიკავონ ისეთი ქმედებებისგან, რომელიც შეურაცხმყოფელია სხვა კოლეგებისადმი, პროვოცირებას უკეთებს კონფლიქტს და ქმის დაპირისპირების საფრთხეს. ეს არის გიორგი ტუღუშის განცხადება, რომელიც დღეს გავრცელდა. ალექსანდრე ებრალიძე ტრადიციონალისტების თავისუფალი საქართველოსა და თეთრების ინიციატივას ეხმაურება. საპარლამენტო არჩევნებში ერთიანი ოპოზიციური კანდიდატის წარდგენის შესახებ საქართველოს ხალხთა მსოფლიო კონგრესის პრეზიდენტი სპეციალურ მიმართვას არცელებს. ამ განცხადებაში წერია, რომ გამარჯვება მხოლოდ ყველა ოპოზიციური ძალის გაერთიანების შემთხვევაში შეიძლება. ამ მიმართვას თავისუფალი საქართველოს ლიდერი კახა კუკავაც გამოეხმაურა და ის ამბობს, რომ ამ მიმართულებით ქართული დიასპორის მხარდაჭერა როგორც მორალურად, ისე ფინანსურად განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი პირველ რიგში როგორც მორალური მხარდაჭერა, იმიტომ რომ მილიონზე მეტი ქართველი ცხოვრობს საზღვარგარეთ და ბუნებრივია, თუ კი ისინი თავისუფალი საქართველოს საარჩევნო კამპანიაში ჩაერთვებიან, ეს ჩვენთვის იქნება ძალიან დიდი მხარდაჭერა, ხოლო მეორე მხრივ ბუნებრივია ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის პირველ რიგში სწორედ საზღვარგარეთ ცხოვრები ევროპაში და სხვა ქვეყნებში ცხოვრები ქართველების მხრიდან შემოწირულობები, იმიტომ რომ ჩვენ ვხედავთ, თუ რა რეპრესიების და სანქციების ქვეშ ექცევიან საქართველოს მოქალაქეები, რომლებიც საქართველოს ტერიტორიაზე იმყოფებიან. საპროტესტო აქცია ლაგოდეხის გამგეობასთან ადგილობრივი მოსახლეობა ხელისუფლების დაპირების შეუსრულებლობაში ადანაშაულებს. აქციის მონაწილეები ამბობენ, რომ სასოფლო სამეურნეო ხარჯებისთვის განკუთვნილი 30 ლარიანი ვაუჩერი ლაგოდეხში ახალგაზრდობისა და ბაგრატიონის ქუჩებზე მცხოვრებმა 400-მდე ოჯახმა ამ დრომდე ვერ მიიღო. ადგილობრივები ამბობენ, რომ რაიონის გამგეობა ვაუჩერების გადაცემას მათ ყოველთვიურად პირდება, თუმცა უშედეგოდ. აქციის შემდეგ მოსახლეობა მუნიციპალიტეტის გამგებელთან შეხვედრა ჟურნალისტების თანდასწრებით ითხოვა, მაგრამ გამგებელმა არც აქციის მონაწილეები და არც ჟურნალისტები კაბინეტში არ შეუშვა. 500 ოჯახი იქნება, მე მგონი, რომელიც დავჭით ვაუჩეროთ რა. აქედან რამოდენიმე მიიღო, რამოდენიმე ვერ მიიღო. რამოდენიმე ჯერ მოведით, ისევ გავგიგრძელეს ვადა. ამ თვეში არა, იმ თვეში იქნება გადაგზავნილი აქციებიო და როცა მოვა მოგცემთ. 30 ლარიანი ვაუჩერი, რომელიც გამოყოფილი იყო ხნათესვისათვის, საგაზაფხულო სამუშაოებისათვის, არ მიგვიღია. დარიგ და ვაუჩერი, მოვდივართ, სათითაოდს უყველა, მაგრამ ახლა ერთად არ ყოფილვარ ნამდვილად, მაგრამ მოვდიოდით სათითაოდ, მაგრამ ყველა ეს პასუხსაც იქნება, ახალი სიები შედგება.
ახალგაზრდა ქრისტიან დემოკრატები ყვეთალ ავტობუსებში კონდიციონერების ჩართვას მოითხოვენ. ახალგაზრდებმა დღეს მერიასთან საპროტესტო აქცია მიმართეს და სატრანსპორტო კომპანიას შესაბამისი თხოვნით მიმართეს. ახალგაზრდულმა ფრთამ ავტობუსებზე განთავსებული სარეკლამო ბანერებიც გააპროტესტა. ახალგაზრდა ქრისტიან დემოკრატების მოთხოვნას თბილისის სატრანსპორტო კომპანიიდან უკვე გამოეხმაურნენ. საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერი ამბობს, რომ არც ერთ მიკროავტობუსში კონდიციონერის სისტემა არ არის და მისი დამონტაჟება არც მომავალში იგეგმება. ავტობუსებს არ აქვთ კონდიციონერების სისტემა და შესაბამისად არის გაუსადეგებელი სიცხე განსაკუთრებით ზაფხულში და ადამიანებს უჭირთ სუნთქვას კი. სინათლეს აქვს აღქმადობა მხოლოდ ყვითელი ფერისა, ხოლო ის ავტობუსები, რომელთაც გადაჭრილებულია ჩვენი კალაკიდან, სადაც განთავსებულია სხვადასხვა სარეკლამო ბანერები, ხელს უშლით მათი გადაადგილების უფლებას. აღნიშნულთან დაკავშირებით ჩვენ მოვითხოვთ, რომ ქალაქ თბილისის მერია მოახდინოს რეაგირება კონდიციონერების სისტემით. სამწუხაროდ ჩვენი ავტობუსები ამჯერად არ არის აღჭურვილი, ჩვენი სრულიც არის ეს ხოს, მაგრამ ამ ეტაპზე ასე არ არის. რაც შეეხება სარეკლამო ბანერებს, ჩვენ მაქსიმალურად ვთქვით, რომ ზარებს შევხედოთ მაქსიმალური კომფორტი, ამისათვის ავტობუსი შეიძლება ყოველდღიურ გაჩერებებზე დავამონტაჟე სპეციალური საინფორმაციო ბანერები. ლეიბორისტები ხელისუფლებას ულტიმატუმს უყანებენ, თუ მთავრობა ხეთკის მოსალოდნელი გაჩახვის გადაწყვეტილებას არ შეცვლის, შალვა ნათელაშვილის პარტია მასობრივი აქციების დაწყებით იმუქრება. განცხადება დღეს ჟურნალისტებთან კახა ძაგანიამ გააკეთა. ლეიბორისტულ პარტიაში ფიქრობენ, რომ ხეთკის გაჩახვა წინა საარჩევნოდ ფინანსური სახსრების მოძიებას უკავშირდება. დღეს ხელისუფლება აპირებს ტყის ტყეები და ტყის მასივები ამოიღონ როგორც ტყის საშუალება და გაყიდონ როგორც უკვე სასოფლო დანიშნულების ადგილები და მიწები. შემდეგ რა თქმა უნდა შედეგობრივად იგივე დადგება, ეს ტყეები გაიჩეხება, გავა უცხოეთში, ხელისუფლება იშობის მილიონებს, რომელსაც მერე გამოიყენებს რა თქმა უნდა საარჩევნო კამპანიის გაყალბებისათვის. ორგანიზაცია, რომელიც ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ შეიქმნა, საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეთვალყურეო საბჭოს წევრმა გიგა ნასარიძემ არასამთავრობო ორგანიზაცია დაარსა, სახელწოდებით საქართველო არ იყიდება. ნასარიძე ამბობს, რომ ამ გადაწყვეტილებით უნდა მოსახლეობას ქართული ოცნების ლიდერის გეგმები გააცნოს. სამეთვალყურეო საბჭოს წევრი ივანიშვილის ყველა გამოსვლას დააკვირდება, რათა მისივე თქმით ივანიშვილისავე მამხილებელი განცხადებები მოძებნოს. ჩვენ მეწინააღმდეგებით ქართულ პოლიტიკაში ოლიგარქიული ფულის ხარჯვას. ჩვენ არ გვინდა, ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს დამღუპელი იქნება არა მარტო ქართული პოლიტიკისთვის, ეს დამღუპელი იქნება ქართული სახელმწიფოებრიობის წინააღმდეგ მიმართული აქტია. ჩვენი აზრით, ამ აზრით გაერთიანებული ადამიანები ვართ ამ ორგანიზაციაში. შეიძლება სხვა საკითხებზე სხვადასხვა პოზიციები ქონდეს, მაგრამ ამ კონკრეტულ საშიშროებას ვრთულით, რომ ერთად უნდა ვებრძოლოთ. რაც შეეხება ბრძოლის გზებს, ეს იქნება ფართო საინფორმაციო კამპანია. რა მოხდა შუახებში სანალიის მთასთან? რეინჯერის დაღუპვის ფაქტზე სისხლის სამართლის საქმე აღიძრა. მიხელ მახარაძე სამსახურებრივი მოვალეობის შესრულების დროს დაიღუპა. შუახების რაიონის სოფელ მიხალკაძეებისკენ მიმავალი მანქანა, რომელშიც რეინჯერი ჯდა, სანალიის მთასთან ხრამში გადავარდა. ავარიას გადარჩენილი მძღოლი საჭესთან ჯდომას უარყოფს და აცხადებს, რომ საჭეს ავტოსაგზაო შემთხვევის დროს მიხელ მახარაძე მართავდა, რომელიც ნასვამ მდგომარეობაში იმყოფებოდა, თუმცა დაღუპულის თანასოფლელებს ამ ვერსიის არ ჯერათ. გავიგე ფაქტი, რომ იყო ავარია მომხდარი და ავარიის შედეგად თვითონ მანქანაში ჯდა და მომხდარი იყო ჩვენი მეთხევი. ეს არის ახალი სამზე. ასპინძის რაიონში ორი მაღალმთიანი სოფელი იცლება. ვარგავსა და თელას მოსახლეობა სოციალური პრობლემების გამოტოვებს. დასახლებებში დაზიანებულია გზა არ არის, წყალი გასხვისებულია სახნავსატესი მიწებით. ცოტა ხნის წინ ბავშვების სიმცირის გამო სკოლებიც დაიხურა. ნახეთ რეპორტაჟი ასპინძიდან. ასპინძის მუნიციპალიტეტის ვარგავისა და თოლის მაღალმთიანი მოსახლეობა სოფელს ტოვებს. 90 კომბლიდან ამჟამად მხოლოდ 30-ღაა დარჩენილი. ადგილობრივები სასმელი წყლის, მოშლილი საგზაო ინფრასტრუქტურისა და საჯარო სკოლების გაუქმების პრობლემებზე საუბრობენ. ისინი აღნიშნავენ, რომ მათთვის უცნობია, რაში იხარჯება სოფლისთვის გამოყოფილი თანხები. სამი ვაჟი მყავს, არც ერთი არ არის აქარო, ანთიბოს, ამუდანოს. ერთი საქონელი მყავს, სიცუნა გაღედოთ. მე მყავს 4 შვილი, 9 შვილი შვილი. მე მარდო ვარ სახლში. არავინ არ მყავს. 13 წელზე ქმარი გუტარი მყავს. კრივი ქალია.
მოსახლეობა ადგილობრივი ხელისუფლებისგან სოფლამდე მისასვლელ 7 კილომეტრიანი გზის მოხრეშვასაც ითხოვს. ხალი არ არის, გზა არ არის, ერთი მეორე იმისთვის. გზა არ არის. მიდიან ხალხი, მოდიან, ვერ მოდიან. ვერ ამოყვებიან, თუ მანქანა აღარ, ვერ ამოდიანო. ხედავთ როგორ გზები. მოსახლეობას არენდით აღებული სახნავსათესი მიწებით ჩამოართვეს და მათთვის უცნობ პირს გადასცეს. არენდაში გვახდევინებდნენ ფულ და ვის ჯიბეში მიდიოდა ეს არავინ არ იცის. მე საურავსაც გვახდევინებდნენ რომ ვაგვიანებდით ფული არსად არიყო არა. ხო და ამასაც გვახდევინებდნენ რამე და ეხლა ეს მიწებიც უკვე გაუყიდიათ და წასულა. მეცხრე არხის გადამღები ჯგუფი პრობლემების გასარკვევად ასპინძის მუნიციპალიტეტის გამგეობაში მივიდა, სადაც დაცვის პოლიციის თანამშრომელმა არ შეუშვა. მოგებელი არ გზამდედა და როცა მოგზამდება მაშინა დივანი სოფლში დარჩენილი მოსახლეობა ხელისუფლებისგან დროულ ყურადღებას ითხოვს. პასუხისმგებლობას ვიღებ ყველაფერზე, რაც შინაგან საქმეთა სამინისტროში ჩემს პერიოდში მოხდა. ეს განცხადება ბანომერაბიშულმა ტელეკომპანია მაესტროს ეთერში გააკეთა. როცა წამყვანმა ახალ პრემიერ სანდრო გირგულიანზე ჰკითხა, მერაბიშულმა უპასუხა, რომ ეს არ იყო ერთადერთი მძიმე ფაქტი, რომელმაც სამინისტროზე უარყოფითად იმოქმედა. შინაგან საქმეთა ყოფილმა მინისტრმა ისაუბრა ბიძინა ივანიშვილზე. თქვა, რომ მას, როგორც პოლიტიკოს, არ იცნობს, თუმცა ქველმოქმედების დროს ივანიშვილთან ახლო ურთიერთობა ჰქონდა. რამდენიმე ჩაკითხვის მიუხედავად, მერაბიშულმა ქართული ოცნების ლიდერის პოლიტიკა არ შეა ფასა. პრემიერ-მინისტრი მხოლოდ მისი გუნდით შემოიფარგლა. ეს არის შეკვეთილი სისტემა, როცა თითოეულ მოქალაქეს თვითონ ზემული იმ პრობლემების გარშემო ჩემი მისადმი დამოკიდებულება, როცა მე მასთან მქონდა ურთიერთობა, არა როგორც პოლიტიკოსთან, როგორც ადამიანთან, რომელიც ცდილობდა გარკვეული ქვემოქმედება განხორციელებინა, გარკვეული პროექტები განხორციელებინა, უფრო მივესალმებოდი, უფრო მეტი მე ამაში მონაწილეობდი და მე მას აქტიურად ხელს უწყობდი, ჩვენ შორის იყო ძალიან ხშირი ურთიერთობა, როგორც პირადი შეხვედრები, სატელეფონო საუბრები და მე დიდი სიამოვნებით ვეხმარებოდი მას, რადგანაც მის მიერ განხორციელებული საქმე რო ყოფილიყო ხალხისათვის სარგებელის მომტანი. მე მას როგორც პოლიტიკოს ძალიან ნაკლებად ვიცნობ და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, სამაგეროდ ჩემ და სამწუხაროდ ვიცნობ ბევრი ადამიანს, ვის მის გარშემოა, ვინც აყალიბებს მე მგონი მის პოლიტიკურ შეხედულებებს და ადამიანებზე მე თან ჯერჯერობით ერიდებით პერსონალურად მასზე ნეგატივის თქმას. არ გაგიცნიათ როგორც პოლიტიკოსი? თქვი, მის თქმას მიგო. ბატონო ვანო, ბატონო ბიძინამ და მისმა გუნდმა, რომელიც თქვენ ნაკლებად მოგწონთ, თქვა არაერთხელ, რომ თქვენ აიღეთ მათი პროგრამა, უკვე გამოქვეყნებული, გამრავლეთ 4-ზე, მოიპარეთ პირდაპირ თქვა ეს და გაუზიარეთ საზოგადოებას როგორც თქვენი საკუთარი. როგორ მოასწარით ერთ დღეში პროგრამის დაწერა? მე დაბინო გიძახთ, რომ მე არ გავაკრიტიკებ არც ერთ შემოპონენტს, თუ მის საარჩევნო პროგრამაში იქნება ჩვენი პროგრამიდან რაიმე გამეორებული, პირიქით ეს არის ძალიან კარგი. ჩვენ თუ მივახციეთ იმას, რომ 7 წლის განმავლობაში ჩვენმა ოპონენტებმა დაიწყეს საუბარი უმუშევრობაზე, სოფლის მეურნეობაზე, ჯანდაცვაზე, ეს არის მისასალმებელი, იმიტომ რომ საქართველოში პოლიტიკური კულტურა იზრდება. ახალმა მემარჯვენებმა იმერეთში დღეს მაჟორიტარობის კანდიდატები დაასახელეს. ქუთაისში კენჭს მამუკა მღვდელაძე იყრის, სამტრედიაში ლევან ბუაძე, ზესტაფონში კახა შაბგულიძე, თერჯოლოში ამირან სოფრომაძე, წყალტუბოში გოგა ასათიანი, ხონში კი ილია ყუფარაძე. მაჟორიტარობის კანდიდატები დღეს დავით გამყრალიძემ ქუთაისში წარადგინა. დღემდე ყველა მათგანი მემარჯვენეების რეგიონულ ოფისებს ხელმძღვანელობდა. ჩვენთვის პრიორიტეტი ამ კანდიდატების შერჩევისას იყო არა ცნობადობა, არა ვთქვათ ცნობილი სპორტსმენი, მსახიობი და ასე შემდეგ, რაც წლების განმავლობაში ახალ ტრადიციად ჩამოყალიბდა საქართველოში, არამედ ის, რაც ჩვენ გამოცდილებამ გვასწავლა, რომ თავარია ეს იყოს პროფესიით პოლიტიკოსი, ჩამოყალიბებული გუნდის წევრი. აქ თავარი პრობლემაც ჩება, როგორ ხდება ფინანსების განკარგვა, ძირითადად ჩემი შეფასებით, არა მარტო ჩემი შეფასებით, ფინანსების მიმართვა ხდება PR პროგრამებზე და პრობლემად ჩება ის პრობლემები, როგორც არის ინფრასტრუქტურული პრობლემები, კომუნალური პრობლემები, სოციალური სფერო. თავარი პრიორიტეტი იქნება გაცხადებული ქართული სოფლისთვის, ქართული სოფლის უკეთესი მომავლისთვის ბრძოლა, ბრძოლა მონოპოლიების ძინააღმდეგ. ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობის წევრებმა კი დღეს აჭარაში სოფელ ცხალთაში საკუთარი საარჩევნო პროგრამა ჩაიტანეს. ადგილობრივებთან შეხვედრის დროს პარტიის წევრებმა ძირითადად საკუთარი სამოქმედო გეგმის პრიორიტეტებზე ისაუბრეს. სოფლის მცხოვრებლებმა კი მათ საკუთარი პრობლემები გააცნეს. პრობლემების ჩამონათვალში მოხდა დაზიანებული საავადმყოფო, ასევე დაზიანებული გზა, მიწის საკუთრების რეგისტრაცია და უმუშევრობა. რაღაც საკითხები მეც მინდა რომ ის მონაკვეთი გვინდა ასფალტირებული იყოს.
პირდებიან, მაგრამ განკეთებელი ვინმე არ არის. ახლა ხან პროექტი გააკეთეს, მაგრამ ეს პროექტი როდის ამოქმედება, არ ვიცი. თვინდა რომ წესვე ეს გზა გაკეთდეს. მეორე საკითხს ვაყენებ, რომ სავანტოფო არ გვაქვს სამხეობაში. ჭვალობს ხალხი ზამთარ ზაფხულს, აქ ავანტოფიც არის და გაჭირვებულიც არის და არ აქვს იმის საშუალება, რომ გადავიდეს ანხულოში, ან შუახევში და სხვაგან. ამიტომ 10 საწოლიანი, 12 საწოლიანი სავანტოფო ადგილზე გაგვიკეთო სახელმწიფო. ჩვენი მთავარი მიზანი ის არის, რომ მოსახლეობისათვის გაგვეცნო ჩვენი პროგრამის ძირითადი მიმართულებები. იმდენად რამდენადაც პროგრამა ჯერ ბოლომდე ჩამოყალიბებული არ არის, მანამდე გვინდა ჩვენ მოსახლეობისაგან მოისმინოთ ის პრიორიტეტები, რაც მათ მიაჩნიათ პრიორიტეტულად და ძალიან ბევრი საინტერესო წინადადება მიიღოთ, რომელიც ასახვას ყოვებს ჩვენს პროგრამაში. რუსეთის უზენაესმა სასამართლომ 2011 წლის დეკემბრის გადაწყვეტილება სერგეი უდალცოვის პატიმრობის შესახებ არაკანონიერად გამოაცხადა. ამის შესახებ ოპოზიციონერმა ლიდერმა ტვიტერის საკუთარ გვერდზე განაცხადა. ის ამბობს, რომ სასამართლოს დადგენილება ფოსტით მიიღო. უდალცოვი რუსეთის ხელისუფლებას ფიზიკური და მორალური ზიანისთვის კომპენსაციის სახით წინასწარი დაკავების იზოლატორში გატარებული თითოეული დღისთვის მილიონი რუბლის გადახდას თხოვს, რაც საბოლოო ჯამში 10 მილიონს შეადგენს. მემარცხენე ფრონტის კოორდინატორი დეკემბერში დემონსტრაციის დროს პოლიციისთვის და მორჩილებლობის გამო დააკავეს. სირიის ოპოზიცია უკვე მესამე დღეა მოსკოვში მოლაპარაკებებს მართავს. ეროვნული საბჭოს წევრები საგარეო საქმეთა მინისტრს შეხვდნენ და კონფლიქტის მოგვარების გზებსა და გაერო სამშვიდობო ინიციატივაზე ისაუბრეს. სირიის ოპოზიცია კრემლს მოუწოდებს ბაშარ ასადის რეჟიმს მხარი არ დაუჭიროს. შეგახსენებთ, რომ ოფიციალურმა მოსკოვმა გაეროს უშიშროების საბჭოში პროექტი მოამზადა. ამ პროექტით რუსეთი სირიაში გაერო სადამკვირვებლო მისიის ვადის გახანგრძლივებას ითხოვს. ძალიან გვაინტერესებს თქვენი მოსაზრებები ოპოზიციის მოძრაობა და სირიის ეროვნული საბჭოს ურთიერთობა ქვეყნის შიგნით არსებულ ოპოზიციასთან. ჩვენ ვაცნობიერებთ, რამდენად რთულია გაერთიანებული ოპოზიციის დიალოგი მთავრობასთან. ამ შეხვედრების ფონზე რუსეთის თავდაცვის სამინისტრო არ გამორიცხავს, რომ სირიაში საბრძოლო ხომალდები გაგზავნოს. ჩრდილო ყინულოვან ოკეანეში რუსეთის სამი ფლოტის, შავი ზღვის, ბალტიისა და ჩრდილოეთის ზღვის არმადა სამხედრო სწავლებას იწყებს. წრთნის დასრულების შემდეგ ხომალდებმა გეზი შეიძლება ხმელთაშუა ზღვისკენ აიღოს. სირიის საპორტო ქალაქ ტარტუში რუსეთ სამხედრო საზღვაო ბაზა აქვს მოწყობილი. შავი ზღვის ფლოტის ანონიმური წყაროს ინფორმაციით, საბრძოლო გემი სვეტლოვი სირიის მიმართულებით უკვე დაიძრა. მაღაროელების გაფიცვა ესპანეთში მადრიდის ცენტრში ასეულობით დემონსტრანტმა დაფინანსების შემცირება გააპროტესტა. მთავრობის გადაწყვეტილებით მაღაროებს სუბსიდია შეუწყდათ ბიუჯეტიდან. დაფინანსება 301 მილიონი ევროდან 111 მილიონ ევრომდე შემცირდა. მაღაროელთა კავშირის განმარტებით 8000 ადამიანს სამუშაოს დაკარგვის საფრთხე ემუქრება. გამოსავალი უნდა ვიპოვოთ, ჩვენ სხვა ალტერნატივა არ გვაქვს. მაღაროს გარეშე ჩვენ ვერაფერ შევძლებთ. რეგიონში სხვა არაფერია. ფრანსუა ოლანდი პრეზიდენტის რანგში პირველი ოფიციალური ვიზიტით დიდ ბრიტანეთში ჩავიდა. საფრანგეთის პრეზიდენტი უინძორის სასახლეში დედოფალმა მიიღო. მანამდე კი პრეზიდენტი ოლანდი პრემიერ-მინისტრ დევიდ კამერონს შეხვდა. ორი ქვეყნის ლიდერები ენერგეტიკისა და თავდაცვის სფეროში თანამშრომლობის გაღრმავებაზე შეთანხმდნენ. გინესის რეკორდსმენი მანქანა 1966 წლის ბოლბოს მარკის P1800 მსოფლიოში ყველაზე დიდი გარბენიანი ავტომობილია. ტახომეტრზე კილომეტრაჟი 4.800.000 აღწევს. მფლობელი 72 წლის პენსიონერი მასწავლებელია, რომელმაც ავტომანქანა 1966 წელს $4000 შეიძინა, რაც იმ დროს მის წლიურ ხელფას შეადგენდა. ბოლო 46 წლის განმავლობაში პატრონმა მანქანა მსოფლიოს მოატარა და შემდეგ მას ერთხელად ემსახურება. ახალი სამზეამი დასრულებულია, დაგვალდეთ ახალი ამბობით პირდაპირ ეთერში უკვე 18 საათზე დავბრუნდებით.